წინასაარჩევნო პერიოდმა საქართველოში ერთი საინტერესო ტენდენცია გამოავლინა. ქვეყნის პოლიტიკურ ცხოვრებაში აქტიურად ძირითადად პროფესიონალი პოლიტიკოსები, ხელოვნებისა და სპორტის წარმომადგენლები მონაწილეობენ. ქართველი ბიზნესმენები კი პროცესებში ჩართვისაკენ თავს იკავებენ. მიუხედავად იმისა, რომ კერძო საუბრებში ბიზნესმენები ხშირად საუბრობენ სახელმწიფოს მხრიდან ზეწოლაზე, ჯერჯერობით არც ერთი მათგანი არ ჩქარობს ღიად დაუპირისპირდეს არსებულ სისტემას. ბიზნესმენებსა და სახელმწიფოზე მაესტროში გოგითოფაძე. გამომშვიდობის და ბატონგოგი, დიდი მადლობა მოგზაურობისთვის. ეს ჩემი დაკვირვებაა, თქვენ თუ ეთანხმებით ამას? აი, გამოდიან სპორტსმენები, გამოდიან წერლები, მხატვრები, რაღაც თავიანთ პოზიციას გამოთქვამენ, ბიზნესმენები დუმან. ალბათ, ნუ ფულს აკეთებენ და ეს უფრო საინტერესოა, ვიდრე პოლიტიკაში ჩართვა. არა, მოდით გავანცხოვოთ რა. წერლის, კულტურის მოღვაწის, ნებისმიერი სხვა სფეროში მომუშავის და აქტიურ ბიზნესმენის მდგომარეობა დღეს. ალბათ მარტივად გასაგებია, რომ ბიზნესმენი ძალიან იოლად დასაჩაგრია, მით უფრო წლების მანძილზე ვღებულობდით კანონებს, რომელსაც უნდა მოეკლა საქართველოში სოფლის მეურნეობა, წარმოება და ასე. ძირითადში ბიზნესმენი იყო აქ დაკავებული, ხო? Ну, ახლა ესე ნუ ვიტყვით, იმიტომ რომ ну, гаукот бизнесмены არის ჩვენ ესე ვეძახით ნომენკლატურული ბიზნესი, რომელიც ძალიან მარტივად და ძალიან კარგად ვითარდება ქვეყნის საუბედუროთ. და არიან ბიზნესმენები, რომელიც ცდილობს და ძალიან ბევრი ეწირება ამას, მაგრამ აქვს თავის პოზიცია. ძალიან ბევრი პრობლემები ექნება, მაგრამ აშკარად უპირისპირდება ამ განუკითხავობას. რეალურად ბიზნესმენები ხო ინიციატივიანი ხალხია, ხო? უინიციატივო ადამიანი საკუთარ საქმეს არ წამოიწყებს. რა თქმა უნდა. თავის აი ამაზე ვსაუბრობ. ადამიანები, რომლებიც ინიციატივებიანი არიან, არიან რაღაც წარმატებასაც, ხო, წარმატებასაც მიაღწევს ცხოვრებაში, მაინც აი ძალიან თქვენ ბზანეთ, რომ სახელმწიფო მადერება, თავის თავად სახელმწიფო ყველას მოერევა, ვისაც ხელს მოგიდებს, ხო, ეს სახელმწიფოსთვის არ არის სირთულე. სწორედ ეგ არის, რომ არ მოარევინო, ხო, სახელმწიფოს თავი, მით უმეტეს, ოდესაც წარმატებული ადამიანი ხარ, ოდესაც შენზე ბევრი ადამიანია დამოკიდებული, შენთან მუშაობს. ახლა იცი რა, ვერ დაგეთანხმები წარმოებას, სახელმწიფოს არ მოარევინო თავი, ამ სახელმწიფოს შეეწინააღმდეგო მაინც. არა, შეეწინააღმდეგო კი, ძალიან ბევრი შეეწირა, ესე ნუ ჩამოწერთ ახლა არის ძალიან ბევრი ჯგუფი, ვიცმე, ბიზნეს ჯგუფი მაგალითად. აი, დედუბის გამოფენა როა. კი ბატონო. საკმაოდ კაი ჯგუფია. კაი ქართველები არიან, უჭირთ, მაგრამ იბზვიან, უჭირავთ თავის საქმე. თქვათ ზარაჯიშვილია, თქვათ კონიაკის ქარხანა თბილისში, ისიც გუჯაბუბუტეიშვილი იცავს თავს რაღაცა. Ну, შეზღუდეს, შეზღუდეს, მაგრამ ну, ახლა უნდა გითხრათ, რომ როგორც წერან განმარტეთ, რომ სახელმწიფო ებრძვის იმას, რამაც უნდა სახელმწიფო შეინახოს. აი, პატარა მაგალითს მოგიყვანთ, აი, სულ ამ ბოლო ხანებში ძალიან უკანასკნელი ორი თვე იყო სულ გამოსვლები, რომ სოფლის მეურნეობა არ გვინდა ჩვენ, ესე იგი ზედმეტი, ანუ აბსურდია ახლა ეს, ხო? როგორ შეიძლება სოფლის მეურნეობაზე ილაპარაკო 7-8%-ში მოაქვს ჩიგა პროდუქტი, როცა ეს ჯერ სოციალური პრობლემაა. ნახევარი საქართველოს სოფლა ცხოვრობ და ჩვენი ეკონომიკის 80% იყო სოფლის მეურნეობის პროდუქტის მოყვანა და მისი გადამუშავება. როცა ხელისუფლება, ეს ბენდუქიძე ჯგუფი იყო ამის სათავეში, როცა ის იყო მინისტრი, გამოაცხადეს და დღეს მისი ესე ვთქვათ ექსპერტები, დღეს დაცუშმედი ახლა მაესტროზე იყო ერთი საათის წინ ის თავხელიძე გამოდიოდა, დაახლოებით არ გვინდა სოფლის მეურნეობა. რა უნდა ქნას, თქვა ბიზნესმენებს. ეს შეიძლება ახლა პრემიერ-მინისტრი ასხადებს, რომ არა, სოფლის მეურნეობა ჩვენი პრიორიტეტია. რა საინტერესო მომენტია. ეს სოფელ და ყובה როგორ უნდა აყვა. ორი თვის წინ. აი, სულ ამოკრეფილი ვარ ჩვენ ამ ორი თვის განმავლობაში რა სტატიები იბეჭდებოდა და რა მოსაზრებები, რომ სოფლის მეურნეობას აზრი არ აქვს საქართველოში. იყო ეს დაგეთანხმებით. რამდენი ექსპერტი, რამოდენიმე ექსპერტი დავასახელო, ვინც რა არის საინტერესო. იმან ხო იცოდა, რომ ამით სიცრუეს ლაპარაკობს. საქართველო ამის გარეშე წარმოუდგენელია. მაგრამ დავალება იყო რა და ეხლა უყურე ახალი პრემიერ-მინისტრი, ნუ გონიერი კაცია, ბუნებრივია.
ამბობს, რომ სოფლის მეურნეობა არის პრიორიტეტი. ერთი გუნდის წევრები არიან. ეხლა როგორ გავიგოთ? და მეორე დღესვე ამ გუნდის წევრებს აკრიტიკებდა ამას და არ გვინდა, რომ მეორე დღეს შეიცვალა პოზიცია. ეს ქამელეონობა არ ეკადრება იმას, რა თუ ექსპერტი ხარ, გამოდიხარ, მილიონობით ხალხი გისმენს, შენი პოზიცია დაიცავი რა. ხვალო ეხლა თქვა შეიცვალოს ვანომერებიშვილი მოვიდეს თქვა სხვა და თქვას რომ არ გვინდა მაიცობრდნენ ისევ შებრუნდებიან და დაიწყებენ იმის არ გვინდა არ გვინდა აი ამაში არაფერი ამობენ რომ ძალიან ხშირად იცვლება საერთოდ თამაშის წესები ქართულ ეკონომიკაში ბაზარზე რაც თუდად მოქმედებს ბიზნეს ესეა ეს მარტო იცით როგორ არის როდესაც ბიზნესმენი ხ ავიღოთ გავყოთ რა არის საბანკო ბიზნესი თქვა არის თქვა სოფლის მეურნეობა არის და სხვა სფეროებია ხო ბევრი სფეროა ну сабанко бизнеси ახლა მთლიანად ერთი ბანკის გარდა ყველაფერი თქვა ხელისუფლების კონტროლის ქვეშ არის ახლა ხელისუფლების კონტროლის ქვეშ არის ერთი ბანკი ისიც ახლა დახურეს ერთი კარტა და ახლა ყაჩაღობა ხო ახლა თქვა ავიღოთ სხვა ახლა ნახეთ რა ხდება როდესაც შენ კანონები დებრძვი ამ დარგის ბიზნესმენებს თქვა აი ფერმერებს, ან ფერმერი მიბმულია ყოველთვის წარმოებასთან, ესე იყო საქმე. კი ბატონო. და შენ ისეთ კანონებს ქმნი და ისე სული ეხლა რა არის მეწარმე თქვა და რა ან სოფლის მეურნეობის ბიზნესი. მეწარმე თქვა დააპირა, ნუ თქვა საქართველოს ძალიან განვითარებული იყო, თქვა ხილბოსნეულის გადამუშევა და საკონსერვო ქარხნის გაკეთება. დაიწყო რა, სხვა არის თქვა ახველი თურქეთში ახველი მოიჭიდე, აიღე ბანკში სესხი, იყიდე კვერცხი, მოხვედი გაყიდე და ერთვეში, ან ორთვეში, ან ამოიღე, ან არამოიღე. მეწარმე ხანძლივი პროცესია. დაიწყოთ ბანკის კრედიტის სიდიდით. 1-2-3 წელი უნდა რომ წარმოება და პროექტო შეისყიდო, მარკეტინგის სისტემა შეიმუშაო, ყველაფერი ეს გააკეთო და უკვე იმხელა ტვირთი საბანკო სისტემის. ეგ არაფერი, ამასაც აიტანს. მაგრამ როცა უკვე 2-3 წელი მეწარმე აკეთებს რაღაცას, ის და მე კანონი შეიცვლება. ანუ ეს ერთი უბედურება და უკვე უპერესტიკო ხდება შენი აქტიურობა. ან შენ თქვათ გააკეთეს საქართველოს, ნუ თქვათ რა ძალიან ბევრი შემოდის, თქვათ ზეთის ქარხანა ან რძის ფქვილი გააკეთე, ხო? გააკეთე, იწვალე, დაგიჭდა მრავალი მილიონი, ხო? თანამედროვე ქარხანა გააკეთე. ამ დროს ხელისუფლების რაღაცა ჯგუფი დაინტერესდება ამის იმპორტით. შემოყარეს იმპორტი და სხვა ჩვენს კიდე სხვას დაკეთებენ. ჯერ იწება შემოტანა დასახმარებლად, გაჯერებული ქონება, თქვა შემოგიტანს იმდენ ზეთს, იმდენ თქვა ზის ფქვილს ფქვილს უბრალოდ გამოქმედება, თქვა იცით, ეხლა არის ჰუმანიტარული დახმარებები და ეს უკვე გამიზნულია, უკვე მოკვდა შენი ბიზნესი. შენ ჩადე და აიღე ვალები, ბინა და აგირავე, მანქანა, ყველაფერი რაც გქონდა და მე უცებ შენი ეს ტვალება სამთლიანი მაგრა ეს კეთდებოდა წლების მანძილზე და ამიტომ მოკვდა საქართველოსი წარმოება. წარმოება და სოფელიც. რამდენად დიდი არის ხელისუფლების გავლენა ბიზნესზე? პროცენტებში მოდი ესე თქვა. რამდენ დიდი? აი თქვა ესე. თქვა კანონები და დავიწყე. კანონს როცა შენ უცვლი, აი კაცმა თქვა, აი დაიწყო, ну საქართველოსი ძალიან არა, ამ შემთხვევაში მე ამ თეორიულ საკითხს ეს გასაგებია, რომ თუ თამაში წესებში, არა, მე აი დღევანდელ საქართველოსში თქვა, ხელისუფლება რამდენად აკონტროლებს ბიზნესს, რამდენად ძნელია თუ არა ხარ ხელისუფლებასთან დაკავშირებული, კონდეს საკუთარი ბიზნესი. აი რამოდენიმე დავასახელე, მეც მე ვერ დავასახელებ სერიოზული ბიზნესი კონდეს და იყოს ოპოზიციაში და რაღაც წარმატებას მიაღწიოს. წარმოუდგენელია ეს ახლა ამ ხელისუფლების პირობებში ეს წარმოუდგენელია ხო? ვინც ამას ახერხებს ახლა მე რამოდენიმე დავასახელე, ну, მერები არიან, ჯერ გაუძლებენ, მაგრამ საბოლოო ჯამში, როცა შენ ხელისუფლების თქო სტრატეგიაა, რომ არ იყოს სოფელი, არ იყოს წარმოება და შენ იყო მხოლოდ და მხოლოდ ევროპა-აზიის შორის სატრანსპორტო კორიდორი, ნახშირწყალბადების გამტარებელი ქვეყანა იყო და ტურიზმის ქვეყანა იყო, რაც დაგვიწერეს უკვე ეს პროგრამა. ძნელი უკვე შენ მოკიდო ხელი სოფლის მეურნეობას, მეტროლობას, აბა რატოა სოფელი დაიცალა? რატომ დაიცალა? თორე ქართველი კაცი რა შრომა არ უყვარს სოფელს?
ფერმერა ვინ ის მილიონ ნახევარი კაცი როა დასული საქართველოსდან ძირითადში სოფლიდან წავედ აღარა აქვს საქმე აი დღეს გლეხი მაგალითად დაი მოიყვანა დღეს ამ წელს ძალიან დიდი მოსავალი იყო ხილის დიახ მაგალითად ძალიან ბევრი ატამი მოვიდა ატამი არა მარტო ატამი ისტორია ატმის დიახ დალპა ხო ყველაფერი ატამის საზამთრო ნუ ხო იმიტომ რომ არ მუშავდება არ იყო თორე ატამს კი არა ტყეში პანტას ერტოვებდნენ რაც რა ვიცი მაჟალო და მაყვალი და ყველაფერი ეხლა ოპონენტები ამერ ამას ქვენ ბაზარი არა გაქვთ ბაზარი როგორ არა გაქვთ ქართული ხილი და ქართული ეს თავის უნიკალური პირობების გამო კლიმატური თქვათ რელიეფის მიმართ ყველაფერი გადის ამა გენმოდიფიცირებული შემოგვაქვს ეგ შეიძლება საქართველოსში მოდით რა შევუწყოთ ხელი იმას და იმდენი გასახდება მე ხუთედი რო გავიტანოთ ის რაც ზარდებოდა საქართველოსში უკვე ძალიან დიდი მოგება იქნება თქვა ბიუჯეტში ძალიან დიდი ეხლა თუ შენ არ შეუწყე ხელი ამას თუ არ მიეცი გეზი არ მიეცი გარანტია რომ შენ გააკეთებ რაღაც ამ წარმოებას და თქვა 10 წელი არ შეიცვლება არავითარი კანონი ძალიან ბევრი ქართველი კაცი მე ბუნებით მეწარმეა ვაჭრობა და რაღაცას გვთავაზობენ არა აი თქო სავაჭრო არა ვარ ჩვენ მაგის სპეციალისტები ებრაელები სომხები გჯობნიან ამაში ნუ ახლა არის რაღაცა ქართველი კაცი ყოველთვის იყო მეწარმე იყო რაღაცას ნახავდა უცხოეთში გააკეთებდა დიდი თუ პატარა მაგრამ ეს არის გენეტიკურად ჩადებულია ქართველ კაცში თუ გახსოვთ აი რო იყო ეძახით რაღაც იმათ ცეხების იმათ რაღაცა კომბინატორებში აკეთებდნენ ხო ხო გამიერდა და ჩვენ ისეთი რაღაცა გავაკეთეთ რაც არაფერი დარეპატიება ამ ხელისუფლებას არც წინა ხელისუფლებას როცა დაიწყეთ საქართველოსში განადგურება მეღვინეობის მეჩაიეობის ეს ყველაფერი იყო ალბათ გათვლილი იმაზე რომ პრაქტიკულად აღარც ვიფიქროთ იმაზე რომ ჩვენ შეიძლება ვაწარმოოთ ბევრ უცხოელთან მილაპარაკია ვიკამათია ბევრი თქვენო ისე ჩამორჩითო რომ ვერ დაეწევით ამ ტექნოლოგიებსო რას ვერ დავეწევით ქართველებს ხო ტექნოლოგია მარტივია უნდა შეისყიდო და ეგ არის ხო ხო იცით რა არის დღეს იმდენი ძალიან ბევრი ქარხანა რომელიც ამუშავდება და რატომ როდესაც არის ხო ქარხანა არსებობს მისასვლელი გზები არსებობს ინჟინერული მომარაგება არის დენი წყალი თქვა გაზი ყველაფერი მოყვანილია ეს უკვე 70%-ია ბიზნესის თუ არის მისთვის ესე იგი განვითარების პრობლემა ნედლეო შემოიტანე თქვა მოწყობილობა ქარხანა ამუშავდება ოღონდ შენ უკლავ ამ წარმოებას ნუ ეძებ იმას რომ ხლა რამდენი მაგალითი ვიცი ხო ჩემი კოლეგების ამუშავდა ვიღაცამ წვალები გამოვიდა ბოლი და სავები დააფრინდება ეს გადა აგუგი არის აი სმუდმივად არის ამაზე საუბარი რომ ბიზნესმენებს წინა საარჩევნო თან რაღაც პროექტისთვის აი ესე მიდიან და ფულს თხოვენ ართმევენ ესეა აი ეს კერძო საუბარში ყველა ადასტურებს ხა ართმევენ დღეს დაიჭირეს დღეს დაიჭირეს რამოდენიმე ნუ აქტივისტი კონსერვატორები არა ამა თავი დავანე აბა მეტი რა ხალხი არა აი ბიზნესმენები კონკრეტულად რატო არავინ არასოდეს თქვენ ხართ მე მგონი ერთადერთი პრინციპში ვინც მუდმივად გამოდის და ამბობს რომ რაღაცას ითხოვენ რაღაცას იმუშავე დანარჩენები ყველანი არიან გასუსულები რა ქნას კაცო ყველანი ვიცნობთ ხო ჩვენი მეგობრები არიან ჩვენი ნაწილები არიან ის ბიზნესში აი ესე შეხვდება სადღაც და მეგობრულად გეტყვის რომ რა ქნა მოვიდნენ აი ესე მიქნეს ესე მიქნეს ეუნები წამოდი ჩემთან ტელევიზიაში თქვი ხმამაღლა იქნება კიდე 2 თქვა 3 თქვა 4 თქვა არა იცი რა არა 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 მაინც არა რა ქნას ესე ნუ მიურგებით ყველაზე ადგილი დასაც ჩაგრე არის იმიტომ რომ 1000-ნაირი მისადგომი აქვს იმას შენ თუ თქვა ჯიუტონ და რაღაცნაირად რაღაც აწარმოებ იმდენი კანონი აქვს კანონი როგორია ჩვენი აქედან მიუდგები დავნაშავე ხარ აქედან მიუდ აი ესე მოგიყენებენ ვერ ებრძვე ამას აი ხოლმე გეტყვით ერთ პატარა მაგალითს მოიყვან ორი ძალიან ძლავრი იურიდიული და თქვა აუდიტის ჯგუფი იყოს მე ხო ნუ გვემსახურება ჩვენ აი მეუბნები კი ბატონ აიერეთ რაც გინდა მოთხოვეთ მომეცით გარანტია თქვენ აკონტროლებთ ფინანსები შემოსავალი გასავალი უფრო მომეცით გარანტია რომ მოვა შემოწმებელი რომ მე აბა ვერსეტი ვერ კიდებს ხელს რატომ განათლებული უძლიერესი გუნდია ეს ძლიერები არ ვიცი სხვა ვინც იყოს
ვერ კიდებენ ხელს, იმიტომ რომ ვალდებულებას იღებს, რომ ყველაფერს უკეთებ, ყველაფერს ვადლებ, ოღონდ არ დამაჯარიმონ. ვერა ბატონ, დიდი ბოდიში, ესეთი ვერ კიდებს ხელს. რა შეა საქმე? რაკნას ბიზნესმენმა. რაკნას მეწარმემ. აი ეგეთი სიტუაციაა, მე არც ვაჭარებ არაფერს. ნუ ვიცი დაახლოებით, ძალიან ბევრი მოდის შემთან. ჩვენ დავაპირეთ კიდევაც, აი როცა გამოჩნდა ბიძინა ივანიშვილი და როცა ყველამ რაღაც დაინახა, შველა შეება და შეიძლება ქვეყანა გადავიდეს აი ამ რელსებზე, რომ წარმოება სოფელი ყველაფერი. მოვიდნენ ჩემთან. იყვნენ და მოდი ერთად, ნუ იყვნენ. ეს არ არის ახლა ეხლა. აი მაგაზებს საუბრობ. მაგაზებს საუბრობ. მოვიდნენ. მოდი დაველაპარაკოთ მე კი და მოვი პრეს კონფერენციაში 15-20 კაცი მოვიდეთ და ვთქვათ რომ ნუ განუს წარმოუდგენელი პირობები არ შეიძლება. შევთან ხვდით რაღაცა მერე ნუ დაიბარეს ვიღაცა, აიგაო ვიღაცა, დაემუქრენ. ერთი მოვიდა მე სხვა ჩურის მე ცოტა ჩხუბე მეუთხარი კაცო, მოდით რაღაცა ერთი მეუნება რომ რა ვქნათ ბატონო გოგო, ახლა ესე გამოვიდა თქვენო 12 წარმოება გქონდა, მე ერთი მაქვს მაგით ვინახა ოჯახსო და დამახჩობენ რა. ერთადერთი იყო ნოდარ მოდებაზე, ცნობილი ჩვენი მოჭიდავე სოფლიო ჩემპიონი, რომელმაც გააგრძელა ეს ამბავი. არა, ნუ იმიტომ რომ გააკოტრე და გადა. აი კეთილმომარეობა. არ არის სწორი. არ არის როცა ხელის 21 საუკუნეში. აი, რო არ არის სწორი ზუსტად მაგაზე საუბარი, ხო, ეხლა თქვათ არ მიწოლა და უკან დახევა. ეს გარანტია არ რომ მომავალში ესე გარანტია ჩამოართმევენ ყველაფერს, ხო? ხო არავის არაფერი არ დაუტოვეს საბოლოო ჯამში. არა, არა, გეთანხმები, რომ სიკვდილი, შიშივე ის სიკვდილსა, ხო ამაზე ვლაპარაკოთ. მაგრამ რაც გამოჩნდა ბიძინა, რაც მისი პროგრამა დავიკითხეთ, რაც იმედი გაუჩნდა ხალხს, დამერწმუნეთ, ძალიან ბევრი გამოჩნდა კიდევაც, ყოველდღე ვიღაც ვიღაცებს ხვდებით და ცოტა იმედი მოეცათ, რომ არ იქნებიან განწირულები და ძალიან მალე მეწარმეები, სხვა შორის ფერმერები ძალიან მალე ამოიღებენ ხმას და ძალიან შეასრულებინებენ. ნუ ხლა ავიღოთ ახალი პრემიერ-მინისტრი, ვერ იტყვი რომ არ არის კაი მენეჯერი, ხო? ნუ დავანებოთ რაღაცა. მე ვიტყვი, მე ვიტყვი. ანუ ნუ ახლა მე პოლიტიკური რევერანსები მასთან არ მოკავშირე. არა, რევერანს არ უკეთებ მე. არა, არა, პირიქით, მე ვაკრიტიკებ ძალიან ბევრი რაღაცა მოხდა. მაგრამ ის რომ რაღაცა გააკეთა, სხვა რომელი რეფორმა მოხდა საქართველოში? განდათვის, ჰა? არც პოლიცია არ მოწვის მაინც და. არა, ნუ მე მიმაჩნია რომ მაინც რაღაცა და ნუ არ არის საგამაც. მოვიდა და პირველივე თქვა რომ სოფლის მე რასაც ვუპავთ უკვე 95 წლიდან. პირველივე თქვა რომ სოფლის მე, იმიტომ რომ იცის რომ ამის გარდა საქართველო არ არსებობს. მე მგონი მაინც უფრო წინას არჩევნულ სხვა არის ვიდრე რეალურად რაღაც. ამაზე საუბარი. მე ვიცი რომ ესენი ამას ვეღარ გააგრძელებენ, მოვა ახალი ხელისუფლება, მოვა ქართული ოცნება, დარწმუნებული ვიყავით მაგაში და დაიწყო ბიძინამაც, დაიწყო სოფლის მეურნეობა. ძალიან დიდი მადლობა, ბატონი გოგი თოფაძე იყო ჩვენისთვის.